სამედიცინო ასტროლოგია ერთ-ერთია, რომელიც ასტროლოგიის მოყვარულებში დიდ ყურადღებას იქცევს. ასტროლოგი სოფია ბზეკალავა გვიყვება, რომ ყველა ზოდიაქოს ნიშანს თავისი სუსტი წერტილი აქვს ორგანიზმში. საინტერესოა, როგორ აისახება ყოველივე ეს თითოეული ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანის ცხოვრებაზე. ვერძი ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები ბუნებით ენერგიულები არიან. ამიტომაც მათ თითქმის არასდროს აქვთ დრო ავადმყოფობისთვის. ისინი იშვიათად ჩერდებიან საწოლში. ვერძების სუსტი წერტილი თავია, მათ ხშირად აწუხებთ შაკიკი, მენინგიტი, რადგან მუდმივად საბრძოლო მდგომარეობაში უწევთ ყოფნა. კუროს ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანების სუსტი წერტილი კი ყელია. ანგინა, ფარინგიტი, ლარინგიტი, სხვადასხვა ტიპის ყელის დაავადებები, ეს ყველაფერი არის კუროს სუსტი წერტილი. ამასთან ერთად კუროები ხშირად არიან მიდრეკილი ფარისებრის პრობლემებისკენ და შესაბამისად ყველაზე მეტად აი ამ კუთხით უნდა მიაქციონ მათ ყურადღება, საკუთარ ჯანმრთელობას. ასევე კუროები ძალიან ხშირად არიან მიდრეკილი ზედმეტი წონისკენ და სიმსუქნისკენ. ტყუპი ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები სასუნთქი გზების პრობლემებს უჩივიან. ასტროლოგები ასეთ ადამიანებს ურჩევენ თავი შეიკავონ თამბაქოს მოხმარებისგან. მათ ასევე სუსტი საყრდენ მამოძრავებელი სისტემა აქვთ. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია კვება. არასრულფასოვანი კვება მათ ხასიათზე ხშირად მოქმედებს. ლომი ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანები კი განსაკუთრებით უნდა გაუფრთხილდნენ გულს და ხერხემალს. ლომი საერთოდ გულიანი ადამიანია, ყოველთვის აკეთებს გულით, უყვარს გულით, მტრობს გულით, საქმეებსაც ყოველთვის გულით აკეთებს. ამიტომ ძალიან დიდი დატვირთვა, ემოციური დატვირთვა მოდის მათ ზუსტად ამ ორგანოზე და შესაბამისად ურჩევდი ლომის ნიშნით დაბადებულებს მეტი ყურადღება მიაქციონ გულ სისტემას და სისტემას, ასევე ზურგს და ხერხემალს, იმიტომ ხშირ შემთხვევაში ლომებს ძალიან უყვართ ბევრი პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე, პატრონაჟი სხვა ადამიანების, იმ შემთხვევაში კი როდესაც თვითონ ძალიან უჭირთ, იმიტომ რომ ლომი ძალიან ამაყია, არ უყვარს მთხოვნელის და მოწუწუნე ადამიანის როლში ყოფნა, რის შედეგადაც ხშირ შემთხვევაში ზარალდება ხერხემალი და აქვთ ხოლმე ხერხემლის პრობლემები. მომდევნო ზოდიაქოს ნიშანი ქალწულის მთავარი სისუსტე, საჭმლის მომნელებელი სისტემა. თუ კირჩხიბის ძირითადი პრობლემა კუჭია ქალწულებისთვის, ეს ნაწლავებია: გასტრიტი, კოლიტი, ფაღარათი. ესინი დაავადებათა მცირე ჩამონათვალია, რომლებსაც ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები უჩივიან. სასწორი ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები დიპლომატით გამოირჩევიან. ისინი არასთქმას შესაძლოას ამჯობინებენ, რადგან მათთვის მნიშვნელოვანია იმიჯი. სასწორების ძირითადი პრობლემა თირკმელებია. ერთ-ერთი ყველაზე ემოციური ზოდიაქოს ნიშანი კი მორიელია. ადამიანი, რომელმაც არ იცის შუალედი, არასოდეს არ უყვარს რაღაც ერთ, ესე ვთქვათ, შუალედურ ხაზზე დგომა, არ იცის ოქრო შუალედის თემა ზოგადად არ ესმის, ის რადიკალურია. მას თუ უყვარს, უყვარს ძალიან, თუ არ უყვარს, აუცილებლად ომს გამოუცხადებს. ასე რომ საქმეშიც, ემოციებშიც, სიყვარულში, ყოველფერში არის ძალიან დიდი რადიკალი ადამიანი. მორიელის მთავარი პრობლემა არის ზოგადად სასქესო ორგანოებით იმართება ზოგადად მორიელი, ამიტომ ყველა ტიპის დაავადება, რომელიც იქნება ვენერიული გადამდებია სქესობრივი გზით, ხშირ შემთხვევაში ეს მორიელის თემა, ამიტომ მორიელებს ყველაზე მეტად ურჩევდი, რომ ზუსტად აი ამ სფეროს მიაქციონ ყურადღება. შულდოსანი ბუნებით ოპტიმისტია. ვერძის მსგავსად არ აქვთ დრო ავადმყოფობისთვის, თუმცა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები მათაც აქვთ. ძირითადი პრობლემა ნახვლის ბუშტსა და ღვიძლს უკავშირდება, რადგან არ იციან ზომა და წონა თუნდაც კვებაში. ასევე მათი ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ჭარბწონიანობაა. ხის რქის მმართველი პლანეტა სატურნი პასუხსაგებს ძვლოვან სისტემაზე. მათ ხშირად აწუხებთ ოსტეოქონდროზი და სხვა საყრდენ მამოძრავებელი სისტემის პრობლემები. ასევე კბილები მათთვის დიდ თავის ტკივილს წარმოადგენს. მერწყულს, რომელსაც პლანეტა ურანი მართავს, ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე აგებს პასუხს. ძალიან ბევრი მერწყული ხშირად უჩივის ნერვულ სისტემას, უჩივის გარკვეულ ნერვოზულ, ასე ვთქვათ, ფონს. ამას გარდა მერწყულის მთავარი სისუსტე გახლავთ ვენები, ვენური სისტემა, ზოგადად სისხლის ცირკულაცია, ხშირად აქვთ მათ რაღაც წნევებთან დაკავშირებული პრობლემები, იმიტომ რომ მერწყულებს ხშირად უყვართ ცხოვრების მდგომარე წესი. ისინი გამოირჩევიან გონებრივი აქტივობით, მაგრამ ძალიან არ უყვართ ფიზიკური აქტივობა. ამიტომ ხშირად მათ შემთხვევაში ეს პრობლემა შეიძლება ზუსტად ვენებს, სისხლს, სისხლის ცირკულაციას, ამიტომ მერწყულებს ურჩევდი, რომ გონებრივ აქტივობასთან ერთად ფიზიკური აქტივობაც მიერი ფარგლებში ჩართონ საკუთარ, ესე ვთქვათ, ცხოვრებისეულ დღის წესრიგში. ბოლო ზოდიაქოს ნიშანი თევზებია. ამ ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანების ძირითადი პრობლემა მხედველობა. მათ ასევე ხშირად აწუხებთ სხვადასხვა ფობიები და რთულად დიაგნოსტირებადი დაავადებები.